გახსოვთ ალბათ ჩვენი პრინციპი, როგორ მუშაობდით, ღირებულებით საკითხებს ვირჩევდით და აი ამ ღირებულებებს განვიხილავდით ქრისტიანული კუთხით. ხო სწორია? ესე იყო, კარგით. ხო და ახლა გავაგრძელებთ. ჩვენ გახსოვთ, რომ საუბრობდით ისეთ ღირებულებაზე, როგორიც იყო ჭეშმარიტება. და რატომ ავირჩიეთ ჭეშმარიტება? იმიტომ ავირჩიეთ, რომ ჭეშმარიტება სხვანაირად რო გამოვთქვათ, აი რო განმარტოთ. აი ადამიანმა თქვათ, არ იცის სიტყვა ჭეშმარიტების მნიშვნელობა, ხო? თქვათ, უცხოელია და ქართულს სწავლობს. და აი ჭეშმარიტება უთხარი, ხო? და გეტყვის, აი ჭეშმარიტება რა არის და როგორ უნდა აუხსნა რა არის ჭეშმარიტება, ხო? აი მე ესე წამოვაყენე საკითხი, თუმცა ეს იგავური სახე ეხლა მოვიფიქრებ თქვათ, მაგრამ ზოგადად ჩვენ ესე ვამბობთ, რომ რა არის ჭეშმარიტება და აი უცხოს როგორ აუხსნი და ჭეშმარიტება არის ის, რაც ნამდვილია, ნამდვილად არსებობს, ობიექტურად არსებობს და ობიექტურად არსებობს ნიშნავს იმას, რომ იმის და მიუხედავად ჩვენ როგორი თქვა სოფხედულობა გვაქვს და საერთოდ შეიძლება ათეისტებიც ვართ, ჩვენ მაინც ვიტყვით, რომ ნუ ეს არსებობს. აი მაგალითად, ახლა რაც შენ რა რელიგიის წარმომადგენელიც არ უნდა იყო და რა რწმენაც არ უნდა ქონდეს და საერთოდ არ ქონდეს, ჩვენ ყველა შევთანხმდებით, რომ ეს არის შუშის ჭიქა, რომელშიც ასხია წყალი. ჩვენ ვერ ვიტყვით რა წყალი ასხია, სანამ არ გავსინჯავთ და თუ გავსინჯავთ, მე იმასაც ვიტყვით, როგორი წყალია. ანუ ობიექტურად არსებული სინამდვილე არის ის, რაზეც ყველა თანხდება, მიუხედავად მათი, ესე იგი, აღსარებლობისა და ასე შემდეგ. და რატომ იყო ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ჩვენ თეოლოგიის კურს გავდივართ და ჩვენ ვთქვით, რომ ერთადერთი ობიექტურად არსებული სინამდვილე ქრისტიანული თვალსაზრისით და არა მარტო ქრისტიანული, არამედ ბიბლიური რელიგიების თვალსაზრისით არის ცოცხალი ღმერთი, რომელმაც შექმნა სამყარო და სამყარო არის შექმნილი და შესაბამისად სამყარო შექმნილია ნიშნავს იმას, რომ იგი არაფრიდან შეიქმნა. შესაბამისად ნებისმიერი რაღაცა, რაც დინამიურად არსებობს, ეს უკვე ამ სამყაროს არსებობის კანონია, ჩვენ ეს მეცნიერებისგან ვიცით. ყველაფერი მედის გაციებისკენ, თერმოდინამიკის მეორე კანონი ქვია, თუ არ ვცდები ამას, და ყველაფერი მიდის საბოლოო ჯამში განადგურებისკენ და სამყაროს ინახავს ის ბუნებითი კანონები, რომელიც ამ სამყაროშია, ამავე დროს ღმერთის შემოქმედებითი ენერგია, როგორც ამას მორწმუნეები ვამბობთ. მაგრამ თვითონ ისე, რაც არსებობს მარადიულად, ობიექტურად, ნამდვილად არსებობს, ეს არის ცოცხალი ღმერთი. სხვა საკითხია, ადამიანს შეიძლება არ ჯეროდეს ეს და თეოლოგიის მიზანია, რომ ადამიანებს აჩვენოს რელიგიური მსოფლმხედველობის ან ქრისტიანული მსოფლმხედველობის აღმატებულება, მნიშვნელობა, დიდებულება, პრაქტიკული სარგებლობაც და აღმატებულობაც, ესე იგი, თქვათ, სხვა მსოფლმხედველობასთან დაკავშირებით. ამას თავის არგუმენტები აქვს, ამას ასაბუთებს, მე ვიღაცა მიიღებს, ვიღაცა არ მიიღებს და ასე შემდეგ. ეს არის თეოლოგიის პრინციპი, რომ აჩვენოს, თქვათ, როგორი შეხედულება აქვს ყოფიერებაზე, სამყაროზე, სამყაროს შექმნაზე და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ გაგვერკვია, თუ როგორ უყურებს ქრისტიანობა ობიექტურად არსებულ სინამდვილეს, ანუ ჭეშმარიტებას, და მერე ჩვენ ისეც ვთქვით, რომ ადამიანური სიმართლე გარკვეულწილად დაკავშირებულია ობიექტურად არსებულ სინამდვილესთან. სხვათა შორის, ეს ღმერთსო თავი დავანებოთ ამ შემთხვევაში, თქვათ, აი სამყაროს კანონებს თუ შევხედავთ, აი ფიზიკის კანონები მაგალითად, ხო? თქვათ, ერთი ადამიანი ამტკიცებს, რომ მეხუთე სართულიდან გადასვლა, გადახტომა პრობლემა არ არის. მეორე ადამიანი ამტკიცებს, რომ პრობლემაა. ხო, რატო უპირისპირდება ეს ორი სიმართლე ერთმანეთს? იმიტომ რომ ერთი ეფუძნება იმას, რომ გრავიტაცია არსებობს და მისი სიმართლე ნამდვილია, იმიტომ რომ ობიექტურად არსებულ სინამდვილეს ეფუძნება, როგორიც არის მიზიდულობის კანონი, ხოლო მეორე არ ეფუძნება ამ ობიექტურ არსებულ სინამდვილეს, ამიტომ მისი სიმართლე ტყუილია. ეხლა ეს ძალიან მარტივი მაგალითია. შეიძლება მაგალითად ვიფიქროთ, რომ აი გავაკეთეთ რაღაც ფრინავი აპარატი, თვითფრინავი დავარქვათ, ხო, რაც ქვია, და ესე იგი, ერთი ამბობს, რომ ეს იფრენს და მეორე ამბობს, რომ ეს არ იფრენს. და ვინც ამბობს, რომ არ იფრენს, აღმოჩნდა მართალი. რატომ? იმიტომ რომ ფიზიკის კანონების გათვალისწინებით, აეროდინამიკის კანონების გათვალისწინებით, მან გათვალა, რომ ის ფრთების ის ფართობი,
პროცენტულად შედარებული აპარატის ფრენავი აპარატის წონასთან და ძრავის სიმძლავრესთან ისე თანაფარდობაშია, რომ აი ამ ძრავით, აი ამ წონის აპარატი ამ ფრთების ფართობით არ იქნება საკმარისი, რომ ეს აპარატი ჰაერში აიწიოს და გაფრინდეს. Რატომ? იმიტომ რომ ობიექტურად არსებული კანონებია, ხო, ყოფითი მატერიალური კანონები. Da ვინც ამბობს რომ იფრენსო ის იმიტომ არ მისი სიმახლე იმიტომ დამარცხდა რომ ამ ობიექტურად არსებულ სინამდვილეს არ შეესაბამებოდა და შეფარდებოდა თუ ახლა ამას გადავიტანთ მორალურ ჭრილში და მითუმეტეს სულიერ ჭრილში ბუნებრივია ხვდებით რომ თუ ადამიანი იტყვის რომ ცოცხალი ღმერთი არსებობს ბუნებრივია რომ ჩემი სიმართლე თუ არ შეესაბამება ცოცხალი ღმერთის სიმართლეს იმიტომ რომ ცოცხალი რას ნიშნავს ის უბრალოდ ენერგია არ არის, უბრალოდ კანონი კი არ არის, ის არის პიროვნება, რომელსაც ცნობიერება აქვს და შემოქმედებითაც უდგება სამყაროს და განსაკუთრებულად ადამიანს და თუ ჩემი სიმართლე არ შეესაბამება, ბუნებრივია რომ ჩემი სიმართლე გამტყუნდება. Და ისიც ვთქვით, რომ ადამიანთა პრობლემების უდიდესი უმრავლესობა, გაუგებრობა, კონფლიქტები, თვით ომებიც კი, სწორედ იქიდან გამომდინარეა, რომ ყველას თავისი სიმართლე აქვს და ხშირ შემთხვევაში ერთი სიმართლე არ შეესაბამება სინამდვილეს, ხშირად არც ერთი სიმართლე არ შეესაბამება სიმართლეს სინამდვილეს და შესაბამისად ეს სერიოზულ პრობლემებს ბადებს სამყაროში. ამიტომ ჭეშმარიტებას შესახებ საუბარს უდიდესი პრაქტიკული მნიშვნელობა აქვს თვითყოფით ცხოვრებაშიც. ბოლოს გახსოვთ, როგორ დავასრულეთ, რომ ესე იგი ქრისტე ამბობს ამ სიტყვებს, რომ მე ვარო ჭეშმარიტება. Ანუ ქრისტიანული სამხედროების თვალსაზრისით არის ღმერთი, რომელიც ადამიანად მოვიდა. Ანუ ის არის სამყარო შემოქმედი აბსოლუტი ღმერთი, რომელიც სამყარო შექმნა, ის სინამდვილე, ის და თუ ამბობთ, რომ ღმერთი ცოცხალია, ხო, ცოცხალია. აბ ცოცხალი თუ არა, როგორ დაელაპარაკები? ამას ბიბლიური რელიგიები, იუდაიზმიც, ისლამიც და ქრისტიანობაც თანაბრად ამბობს, რომ ღმერთი უბრალოდ კი არ არის, არამედ ის ცოცხალია, იმიტომ რომ მასთან საუბარი შეიძლება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და თან კიდევ განსხვავებით ინდუიზმისგან, განსხვავებით ის მასთან შედარებით მე სხვა ვარ. ინდუიზმში ატმანი არის ადამიანის უნიკალურობა და ბრაჰმანი არის თქვა ტრანსცენდენტული ყოფიერება. Da induizmshi atmani udris brahmans, anu me rom tsaval am kveqnidan tu kargat moiktsevi brahmans sheuertdebi, magram brahmans ro sheuertdebi me radgan igive brahmani var, atmani udris brahmans induizmshi esia. Anu me mastan dialogi vegar mekneba, imito rom me ჩემი პიროვნული უნიკალურობა არ არსებობს, პრინციპში არც არსებობს. აი რაღაც ესეთი რამე. ეს ძალიან ნიჰილიზმის სავსეა. გესმით, იმიტომ რომ სიცოცხლე არის, რომ ხარ შენ. ხარ კიდევ შენ, შენ მე ვარ, ხო? ჩვენ ერთმანეთი გვიყვარს, ერთმანეთთან ურთიერთობა გვაქვს. გესმის? ჩვენ ვქრებით აღმოჩნდა და რაღაცა არასასიამოვნო. ყოველ შემთხვევაში ბიბლიური კულტურისათვის, ბიბლიიდან აღმოცენებული კულტურისათვის, როგორც არის იუდაიზმი, ისლამი და ქრისტიანობა, ძალიან არასასიამოვნოა ეს, რომ აი თქვათ, აი ცოლქმარი საუბრობს ინდუიზმში. ინდუიზმში ცოლქმარი საუბრობს და რელიგიური ადამიანები არიან, დატოვებენ, უკვე ასაკში არიან, დატოვებენ ყველაფერს, ოჯახსა წავლენ და განმარტოებით განდეგილად ცხოვრობენ და ეს ცოლი უხარია რა, ეხლა რომ მარადისობაზე ზრუნავენ უკვე და ეუბნება რომ აი ესე იგი ჩვენ რომ გარდავიცლებით, იქ ხო მე შენ გნახავ და ჩვენ ხო იქაც გვექნება, ხო ეს ურთიერთობა, ხო, უკვე მოხუცებული ცოლქმარი, რომელსაც ერთმანეთი უყვარს და უკვე დატოვე შვილები, შვილიშვილები რაღაცა და თავის ცხოვრების ბოლო პერიოდს ესე იგი სულიერ ცხოვრებას თავის ბოლო პერიოდში, ცხოვრების ბოლო პერიოდში მთლიანად ესე იგი სულიერ ცხოვრებისთვის გამოყოფენ ამას, რომ აი ესე იცხოვრონ და ადამიანის ინტუიციური სწორი ადამიანის ინტუიცია სწორად მუშაობს. მას მარადიული სიცოცხლე იმიტომ უნდა, რომ სიცოცხლე უყვარს და ეს გაგრძელდება, ხო, ხორციელი სიკვდილით არ მოკვდება და ეს ეუბნება, რომ ჩვენ ხო იქაც გვექნება ეს ურთიერთობა და არა, ეს ეუბნება ქმარი, იმიტომ რომ იქ ყველა ბრაჰმანს შეუერთდებით და ატმანი უერთდება ბრაჰმანს, შენც ატმანი ხარ მეც, ანუ ჩვენში არის ეს უნიკალურობა, რომელიც იმ უნიკალურობის ორგანული ნაწილია, განსხვავებული კი არ არის, ორგანული ნაწილია, ჩვენ შეუერთდები და
ჩვენ ურთიერთობა არ გვექნება იმიტომ რომ მე და შენ და ის ეს ერთნი ვარ და იქ აღარ არის მე და შენ, იქ აღარ არის ურთიერთობა, იქ აღარ არის დიალოგი. კატასტროფა. ქრისტიანული, ისლამ, მუსულმანური და იუდაური თვალსაზრისით. მაგრამ ქრისტიანობაში არის აბსოლუტურად უნიკალური ხედვა, რომელიც ქრისტიანებს გვწამს და რა თქმა უნდა მე თავისთავად ხადია ქრისტეს ღვთელი ვარ და ასემ წამს. ეს არის აბსოლუტურად უნიკალური ფენომენი, რომელიც ჩვენი რწმენის, ქრისტიანული რწმენის განუყოფელი ნაწილია, რომელიც ლოგიკურად გაუაზრებელია, რა თქმა უნდა, მაგრამ გულისმიერ დასტურდება. ეს არის ის, რომ ის, ვინც არის, რომელთანაც მე მარადული ურთიერთობა უნდა მქონდეს, როგორ ისე რომ მე დავრჩები მეთ და ის არის ის და ეს მე და ის მარადიულ კონტექსში გადადის და ეს რადგან ესია მარადიულ კონტექსში გადადის, არა მარტო მე და ღმერთი, არამედ მე და შენც, ანუ ადამიანები ჩვენ. ანუ ეს ურთიერთობა მარადიული ხდება, ანუ ეს ნიჰილიზმი ამ ურთიერთობის თვალსაზრისით არ არსებობს, არსებობს პირიქით სიხარული, იმიტომ რომ ეს ურთიერთობა უგაგრძელდება, ოღონ ქრისტიანული რელიგიის მიხედვით ის, ვინც არის მარადიული, მოვიდა და ადამიანური ბუნება შეიმოსა. ლოგიკა აქ არ მუშაობს, ლოგიკურად ეს გაუგებარია, როგორ შეიძლება ყოველად ძლიერი ღმერთი გახდეს ადამიანი, რომელიც ჩვენთვის მოკვდა, მაგრამ როგორ დაინდაბლოს ესე თავი, მაგრამ ქრისტიანები ამაზე პასუხობენ, რომ ღმერთს ყველაფერი შეუძლია, მათ შორის ის, რომ ადამიანათაც მოსულიყო და თავის დაემდაბლებინა. და ეს რატომ არის საინტერესო ქრისტიანობაში, რომ როცა საუბრობ ჩვენ ჭეშმარიტებაზე, ქრისტე რომ მოდის ამბობს, ოღონ ადამიანური ბაგეებით კი მეტყველებს, მაგრამ ის, ვინც მეტყველებს, ის არის. ანუ აი როგორ გითხრათ, თქოს აი ესეთი ტერმინი რო ვიხმაროთ, ღმერთმა ჩაიცვა ადამიანური ბუნება და ამ მისი საშუალებით დამენახა და ამბობს მე ვარ ჭეშმარიტება. ობიექტურად არსებული სინამდვილე მე ვარ ჭეშმარიტება და ასე დავასრულეთ ჩვენ ჭეშმარიტებაზე საუბარი და დღეს მე მინდა მეორე ღირებულება წამოვწიო, რომლის გარეშეც ასევე არცეთი არათუ რელიგიური სისტემა და რელიგიური ცნობიერება, არამედ ადამიანობა არ არის, ეს არის სიცოცხლის თემა, ხო? აი როგორც ჭეშმარიტების გარეშე, ანუ ობიექტურად არსებული სინამდვილის გარეშე, ხო? აფეს აზრი არ აქვს, ხო? უბრალოდ ქაოსია. არ არის ორიენტირი, არ არის რა. არაფერი არ არის, აბსტრაქციაა რაღაცა, გადადღაბნილია რაღაცა, ხო? აი ასევე არის უაზრობა ყველაფერი სიცოცხლის გარეშე, იმიტომ რომ ახლა ჩვენც რო აგვზივარ და ერთმანეთს უსმენ და რაღაც საკითხებზე საუბრობთ, ეს საუბარი რო სრულდება, ასეთ თემებზე საუბარი სრულდება, ადამიანი მერე ფიქრობს ეს ადამიანის ცხოვრებაში, იმიტომ რომ რა არის, ეს ხო არ არის საჭმელი, ხო? ეს ხო არ არის კარიერა, ეს ხო არ არის ფული, ხო? ეს არის ისეთი თემა, რომელიც ხორცს არ ეკუთვნის. ეს არის თემა, რომელიც სულს ეკუთვნის და ადამიანს სჭირდება სულიერი საკვები. ადამიანი ხო ცხოველი არ არის, მარტო ფიზიკური საჭმელი ედარდებოდეს და სულ თქვა და წყალი და ჟანგბადი, ხო? ადამიანი მარტო ფიზიოლოგია ხო არ არის? ადამიანი ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის შიგნით და ეს იმ შიგნით რაც არის მას, ეს აინტერესებს, იმას სჭირდება სულიერი საკვები. ადამიანს საუბრები რო რჩება, ადამიანი მეორე ფიქრობს, ღირებულებით საკითხი რა არის ჭეშმარიტება და ერთ-ერთი მთავარი თემა არის სიცოცხლე, თავისთავად ხადია და შეიძლება კითხვა რა არის სიცოცხლე. ვიღაცა იტყვის სიცოცხლე არის რომ არსებობ, ხო? არსებობა თუ არის სიცოცხლე? მაგალითად აი ჭიქა, რომელიც ეგან გაჩვენეთ, ეს ჭიქა არსებობს? რა თქმა უნდა არსებობს. და ეს ჭიქა ცოცხალია? ნუ თუ მარტივი პასუხები არ უყვარს თეოლოგიას, არც ფილოსოფიას, რა ცოცხალია კაცო დევს თავისთვის და არის? ანუ ცოცხალი იმიტომ არ არის, რომ დევს თავისთვის და ასე რომ იდოს, გაუძრაველია, ანუ დინამიური არ არის, სტატიკურია, ამიტომ არ არის ცოცხალი? ხო, მაგიტომ ადამიანის ზედაპირულად იტყვის და შეიძლება ეს სადავო საკითხია, იმიტომ რომ როგორც კი მის მოლეკულურ სტრუქტურაში შეხვალ აღმოაჩენ, რომ ესეთი დინამიკა, იქ მთელი სამყაროა, თითოეული ატომი, ერთი პლანეტარული სისტემა. ფაქტობრივად ეს ჩათვალო მთელი გალაქტიკაა, შეიძლება ასე ითქვას, იქ საოცარი მთელი სამყაროა ელემენტარული ნაწილაკების, რომელიც საერთოდ არ ემორჩილება აი მეგაფიზიკურ კანონებს, ნიუტონის კანონებს, საერთოდ სხვა რამე ხდება. იქ მთელი სამყაროა, კიდევ ვიმეორებ, ახლა ის რომ მე თვალით ვერ ხედავ ეს არაფერს არნიშნავს, ამიტომ ძალიან დინამიურია, ძალიან თავის კანონები აქვს, წყალი რო ახლა ესეა და თქვა იმას თავის კანონები აქვს, განსაცვიფრებელი თქვათ ნივთიერებაა, რომელსაც განსაცვიფრებელი ესე იგი კანონები გააჩნია. ანუ
საოცარი დინამიკა, რაც არ უნდა გაჩერებული იყოს, ეს საოცარი დინამიკა. Მაგრამ ადამიანი იტყვის, რომ აა გასაგებია, ხო, ესე იგი ეს არსებობს, ეს დინამიურია, მომეჩვენა რომ არ არის დინამიური, მაგრამ დინამიურია, მაგრამ ცოცხალი მაინც არ არის და რატომ არ არის ცოცხალი? Ну, რა ვიცი, აი რაღაცა და ეს ადვილი არ არის კითხვა. აი მაგალითად მცენარე. ცოცხალია თუ არა მცენარე? მცენარე შეიძლება კიდევ უფრო პასიურად იდგას, აი ბაობაბი მაგალითად, რავი 1000 წელი არსებობს და მეტიც. ბაობაბი კი არა, უფრო სხვა მცენარეებიც კი ჩვენთვის უფრო ნაცნობი მაგალითად, ზეთის ხილი იგივე ხო, ბზა მაგალითად და რა ვიცი, სხვადასხვა მცენარეები არსებობს, რომელიც 1000-2000 წელი შეიძლება არსებობდეს და ცოცხალი იყოს. ცოცხალია, რატომ არის ცოცხალი? გაუძრებლად არის. იმიტომ რომ მასში მიდის რა, ბიოქიმიური პროცესები. აა, იზრდება, საკვებს იღებს, ხო? აი ცოცხალია დავარქვით. ცხოველი, ნუ ცხოველი მითუმეტეს. ხო, არის არსებები, რომელიც ცხოველსა და მცენარეშუა რაღაც ვერ გაიგებ. მაგალითად, მარჯნის პოლიპები, ხო, ვერ გაიგებ მცენარეა ცხოველია, ნუ ამბობენ ცხოველია. თვით სოკოზეც კი ამბობენ, ზოგი მეცნიერი ამბობს, რომ გაურკვეველია, სოკო ცოცხალია, ცხოველია თუ მცენარეა. ხო, აი ეს სხვადასხვა მიდგომებია. არის მაღალგანვითარებული, თქვათ, ხო, მაიმუნი, ძაღლი, რა ვიცი, დელფინი, სპილო, მაღალგანვითარებული ცხოველები არის. ადამიანი ადამიანის ესე გამოდის, რომ ცხოველია, იმიტომ რომ ცხოველი, თვითონ სიტყვა ცხოველი, თანამედროვე სიტყვა ცხოველი მიანიშნებს, ესე იგი, ну ცხოველს რა, რაც არის ცხოველი, მაგრამ ძველი ქართული სიტყვა ცხოველი არის სიცოცხლეს ნიშნავს, ანუ რაღაც არის, რომელიც სიცოცხლეს ატარებს. ეს სიცოცხლე ბიოქიმიურ პროცესებს ნიშნავს, ხო, ბიოლოგიური სიცოცხლეა. მაგრამ საკმარისი თუ არა არის, თუ არა ის, რომ ბიოლოგიურად არსებობდეს რაღაცა და მას ჩვენ დიდი გაგებით უწოდოთ სიცოცხლე, ხო? როგორც სიცოცხლე, როგორც ღირებულება. ხა ღირებული მაგალითად ნებისმიერი ცხოველის არსებობა ღირებულია, იმიტომ რომ შვენიერია, ლამაზია და მცენარეა. ხა მცენარეების გარეშე წარმოგიდგენიათ სამყარო, კატასტროფა იქნება. თქვათ, ცხოველთა სამყაროს გარეშე ასევე საშინელება იქნება რა, შვენიერებაა ცხოველთა სამყარო, არსებობს ჩიტები, არსებობენ 1000 ლამაზი ცხოველები, არსებობენ სასარგებლო და ასე შემდეგ. ანუ სიცოცხლე, ბიოლოგიური სიცოცხლე თავისთავად ღირებულებაა. მაგრამ როგორი ღირებულებაა ეს? როგორი ღირებულებაა და ნუ არსებობს ცოტახანი და მეორე აღარ არსებობს. მაგალითად ძალიან ცოტა ხანი არსებობს ბიოლოგიური, მაგალითად ქვა უფრო დიდი ხანი არსებობს ვიდრე ბიოლოგიური სიცოცხლე. მაგალითად, როდესაც იგებენ ხოლმე, თქვა, თო საინტერესებს არსებობის დრო, აი რამდენი ხანი არსებობს ესა თუ ის მოცემულობა, ხო? ასაკი, თქვა, ხო? თქვა, აი შენობის ასაკი აინტერესებს, თქვა, თო ძველი რაღაც ნაგებობა, ხო? თუ იქ ხე იმ, ხო, ხანდახარ ვაგებენ შენობას, იქ ხის, თქვათ, ხის ფრაგმენტებია, რომელიც კრავს, თქვათ, ხის ძველ სახლებში მაგალითად დღეს კინა ბეტონის სარტყელია, ადრე ხის სარტყელი იყო, თქვათ, ხო? ან ხის ფანჯრები და თუ ეგეთ რამე არსებობს, მაშინ ამ შენობის ასაკს იგებენ, იმიტომ რომ ხეს თავისი როგორც ბიოლოგიურ წარმონაქვს, თავისი დაშლის პერიოდი აქვს და ამით იგებენ მის ასაკს, დაახლოებით ასაკს იღებენ. ხოლო ქვა, თუ მარტო ქვის არის ნაგებობა, ეგეთი ძველი, თქვათ, ჩვენს წელთა აღრიცხვამდე უძველესი ნაგებობები რო არსებობს, თუ არსებობს, ესე იგი, მარტო ნაგებობა თუ არის მარტო ქვის, იმის ასაკს ვერანი ვერ გაიგებს. იმიტომ რომ რაც სამყარო არსებობს, ის ქვას უარსებობს. შეიძლება ფორმა შეუცვალო, გათალო და ასე შემდეგ. ანუ ესე იგი, ხანგრძლივობის თვალსაზრისით ქვა უფრო დიდ ხანს არსებობს, ვიდრე ნებისმიერი ბიოლოგიური არსება. ნებისმიერი ბიოლოგიური არსება ცოტა ხანში ნადგურდება და იქცევა მინერალებად და მტრად იქცევა, ხო, ესეა. მაშინ ღირებულება რა არის მისი? რა არის? ის რაც დროებითია, რა ღირებულება გააჩნია მას, კაცმარო თქოს, ხო? ну შეიძლება ადამიანი ამაზე დაეთანხმოს, ხო, რა თქმა უნდა, ეხა ჭიამაია ცოტახანი არის, პეპელა ცოტახანი არის, ყვავილი, ლამაზი ჩიტი, რაღაცა, ну ძაღლი თუ ყავს, იცოცხლოს 15 წელი, მერე გული დაგწდება, მოგიკვდება, მაგრამ ну აი ეგ არის რა, ეგ არის. როგორც კი ადამიანზე გაიხარეთ. როგორც კი ადამიანზე გადახვა, იმწამსვე ჩაგაფიქრებს, იმწამსვე ესე იგი, პესიმისტური განწყობა შეიძლება შემოვიდეს, ნიჰილიზმი. Ну, მე მგონია, რომ ნორმალურ ადამიანს დააფიქრებს, როგორც კი ადამიანის ადამიანს შეხედავს, როგორც ღირებულებას, იმიტომ რომ
თუ ის პატარა წერივით ცოტახანი არ და მე გაქრება, იმიტომ რომ როგორ ასიშავს გაქრება. მინერალებში, ანუ არაცოცხალ, ანუ მისი ბიოქიმიური ეს ორგანიზმი, რომელიც სიცოცხლეა და რომელიც უცნაური რამ არის, იმიტომ რომ მეცნიერებამ ყველაფერი შექმნა გარდა სიცოცხლისა. მეცნიერებამ, აი მეცნიერებამ ზუსტად იცის არათუ უჯრედის აგებულება, არამედ თქვათ ძალიან ბევრი რამე იცის მეცნიერებამ თვით ესე იგი მოლეკულის და ატომის აგებულების შესახებ. მაგრამ უჯრედის აგებულების შესახებ, ხო, იგივე დნმ-ის მოლეკულა და რაც ყველაზე მთავარია და ცილის სტრუქტურა, უჯრედის membrana, უჯრედის ბირთვის, ბიოქიმიური პროცესები, ეს ყველაფერი იცის. თეორიულად დაუშვათ, ალბათ ცილად შექმნეს მეცნიერება ხელოვნურად, რომელიც მთავარია. ყველაფერს შექმნი, ყველაფერს ააწყობ, მაგრამ ცოცხალი არ ხდება, არავითარ შემთხვევაში არ ხდება ცოცხალი რა. ეს ძალიან უცნაური რამ არის. აი მაგალითად, თუ რაღაც ორგანიზმი, რომელსაც რაღაცა ცდებს აწარმოებს, თქვა, რაღაცა ჩიტი, ხო, თქვა, დანქვერ წარმავალი და უცებ მოგიკვდა, ხო? აი, ნუ რაღაცა ცოტა გადაჭერი სულდა და მოგიკვდა. ყველაფერი ცოცხალია, აი, ისევ შეაერთების, ვერაფრით ვეღარ გააცოცხლებ. აი, ვერაფერს ვერ უზავ. ანუ სიცოცხლე თუ წავიდა უჯრედიდან, ან მაღალ განვითარებული ორგანიზმიდან, ვერაფერს ვეღარ შვები. შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ მეცნიერება განვითარდება და ისწავლის გაცოცხლებას არა ცოცხალი ორგანიზმისა. ანუ ბიოლოგიურად ცოცხალი რომ იყო, თუ მოკვდა, ისე რომ ბიოლოგიურად, აი თქვა, კიდევ იმ რაღაცა სიზძარღვი გადაიჭრა და უცებ რაღაცა გაჩერდა და მოკვდა. ვერაფერს ვეღარ უზავ იმას, რომ გადააერთო უცებ და რაღაც აღარ იმუშავებს. ხოლო ის რომ არამატერიალურიდან შექმნა ცოცხალი, ეს არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი. მიზეს გეტყვით რატო? ყოველთვის მეცნიერებაში, ყოველთვის როგორ მან ხშირად მეცნიერებაში ეს ხდება. ესე იგი, იქნება ალგორითმი, თანამედროვე მეცნიერებაში ეს ძალიან მაგრად მუშაობს. ესე იგი, ჯერ ასტროფიზიკაში და ელემენტარულ ფიზიკაში ეს საოცრად მუშაობს ეს. დაწყებული აინშტაინიდან მოყოლებული ესე. ანუ მათემატიკური ალგორითმი იქნება და შემდეგ ეს დასტურდება. აი მაგალითად მათემატიკური ალგორითმის მიხედვით ასტროფიზიკოსები ამბობენ, რომ არსებობს მატერია, რასაც ჩვენ ხედავთ, მაგრამ ეს მატერია, რომ ამგვარი ფორმით არსებობდეს, წარმოუდგენელია თუ არ იქნება ბნელი მატერია და ბნელი ენერგია, რომელიც წარმოადგენს 96% ყოფითი სამყაროს. ანუ მთელი სამყაროს 96% არის, რომელიც არ ჩანს, არანაირად არ გაიზომება, არ შეიმეცნება და ვერაფერს ვერ გაიგებ, ვერ მიაკვლევ, მაგრამ მათემატიკურად დასტურდება, რომ იგი არსებობს, იმიტომ რომ იგი რომ არ არსებობდეს, დანარჩენი სამყარო ვერ არსებობს. დანარჩენი სამყარო არის 4%, მთელი ეს სამყარო არამარტო დედამიწა, არამედ არამარტო ჩვენი მზის სისტემა, არამარტო ჩვენი 150 მილიარდ ვარსკვლავიანი გალაქტიკა, არამედ მთლიანად გალაქტიკები ვერ არსებობდა. რომ არ არსებობს. ან მათემატიკურად რაღაც არის და დასტურებული, ჯერ ფიზიკურად აღმოჩენილი არ არის და უამრავი რაღაც, რაც არ იყო აღმოჩენილი ფიზიკურად და დღეს არის აღმოჩენილი, მანამდე მათემატიკურად იყო დადასტურებული. ანუ მათემატიკური ალგორითმი იქნება და ანუ კანონი იქნება, კანონის აღმოჩენა ხდება ხოლმე ჯერ და მე ამ კანონის დამადასტურებელი თქვათ მოვლენას აღრიცხვა ხდება და მათემატიკური ალგორითმი თუ როგორ უნდა გადავიდეს არაცოცხალი, თუნდაც უკვე შექმნილი ცილა, ანუ ბიოლოგიური მასალა, ხო, როგორ უნდა გახდეს ცოცხალი რომ ან ცხოველმოქმედება დაიწყოს, ანუ ჭამოს, აქ ლაპარაკი ინტელექტზე კი არ არის, აი უჯრედი როგორ უნდა შექმნა. აი ყველაფერი გააკეთე, ყველაფერი ააწყე და ახლა როგორ გაცოცხლდეს? და გაცოცხლდეს ნიშნავს, რომ მან შეჭამოს და გამრავლდეს. გამრავლდეს თუნდაც დაყოფის გზით, როგორც უმარტივესი უჯრედები მრავლდება, ხო? ჭამს რაღაც იმებს იღებს გარემოდან, რაღაც დრომგაუმარებას რომ მიაღწევს, ის მისი ბირთვი, უჯრედის ბირთვი შუაზე იყოფა და დანარჩენი აქეთ-იქით ლაგდება და ხდება 2, მერე ის ხდება 4 და ასე შემდეგ. ხო? აი რა უნდა მოხდეს, რომ აი ამ შექმნილმა სისტემამ, რომელშიც ყველაფერი იქნება, რაც უჯრედს აქვს, გაცოცხლდეს. ამის მათემატიკური ალგორითმი არ არსებობს. ხო, ეს უცნაური რამე.
ამიტომ სიცოცხლე თავისთავად ფანტასტიკური რაღაცაა და თავისთავად დიდი საიდუმლოებაა. მაგრამ მიუხედავად ამ ფანტასტიკური დიდებულებისა და საიდუმლოებისა, რომელსაც ადამიანს ხელი არ მიუწვდება, მიუხედავად ამისა, მას ღირებულება დროებითი აქვს. Droebiti yapıyoruz. Yani taro, kolla es arseba, sitsos kles kargaos, da kada ikseva kudar materyat, çer romelizari biyologiyuri narçenit kuat, da meres biyologiyuri işleba, da xtebam kudari materyal, no mineral bat ikseva, da ne avcıyız, kuat ikseva, ram kultrut kuat. Xoda, ayra ramda es nişne yapıyoruz. Rom girebule be masara yapıyoruz. Eka tu adamiyan şekhda, xo. Eğer pepelastan da, çiğmayastan da kavşırabilir, es, nu, imdenat tragedi ki yaran, nu es, esari, rats, esari mati kopyere ba, esari des problema prensip şiarari, samas, tutun, ver çiğmaya ganisiz da, ver zahli ver ganisiz, magram ay adamiyantan da kavşırabilir, romlasat saaks, drois mimart, adamiyan uri damu ki de bulup, rats, xolos drois mimart, alan eri damu ki de bulup, baraks, imtoro istros veragi kovs, ist xoros, karat, imtertilşi romlasit sarsebops. Magram ay adamiyani romelis dros gantsobilat khedavs tsarsuls atsqos da rastavaria momovas da rastavaria itsis rom unda fizikurat ganadgurdes adamianisatvis amgvari biologiuri sitsotskhle tragediat ikseva imiton rom adamianshi ari ragats masat modi pirobitat utodo tsnobiereba romelis ghirebulebit აღემატება ბიოლოგიურ არსებობას. ანუ ჩვენში არსებული ცნობიერება, რომელიც ფართეცნება, იგი შეიცავს ყველაფერს, მათ შორის სიყვარულს, აი მე მიყვარს ეს ადამიანი, ამასაც შეიცავს ეს, სხვა, ხო? და ესე იგი, იმდენად ძვირფასია ეს ცნობიერება, რომ ჩემს ბიოლოგიურ არსებობაზე მეტი, აქედან წარმოჩინდება თავის გაწირვის ფენომენი, ხო, ადამიანი სხვა ადამიანისათვის, სამშობლოსათვის, იდეისათვის თავს წირავს. როგორია ეხლა, ხო? Sevgi şeni, ritat sosyal ikar, esunda muakudino da agar arsebobdes. Sevgi mastanırtat, tuşen urtumun oha pikropro agar çen arsebob. Anu krebi, rogoria krebi. Magram imdenat nişnelovania. Şeni tsnobiyeri damuk ide buleba. Ragats ismi marteşele bakos adamiani samşoblo idia ravici. Ho, merti imdenat nişnelovania rom zatakar biologurat kanat gurde. Ხო ეს ძალიან საინტერესო მომენტია. ანუ ხო აქ ხედავთ აშკარად იერარქიულ დამოკიდებულებას რა. ესე იგი რომ ბიოლოგიურ სიცოცხლეზე მაღალი არის რაღაცა, ცნობიერება დავარქოთ მოდი ეს პირობითად, რომელიც ამ ბიოლოგიურ არსებობაზე მეტია. აღემატება მას. მეცაც ვიტყვი. ადამიანის შემთხვევაში, ნუ ადამიანზე ვსაუბრობ. ეს ცნობიერი ელემენტი რო არ იყოს ადამიანში, ადამიანი ლუარსაბ თათხარიძეს გადაიცა. ახლა ლუარსაბ თათხარიძე 40 წელი ცოცხლებდა, 60 თუ 90. Ну, გასაგები ადამიანში ოთკივა გეცოდება და შენს ლუარსაბის გვერდზე რო ყოფილიყავდი და მოკვდებოდა ლუარსაბი მოკდა კალმახის ჭამით, მოწამლა თუ დაიხშო თუ რაღაც დაემართა. შეგეცოდა ეს აწყალი ლუარსაბი, რა კეთილი კაცი იყო კაცო და მოკდა აღარ არსებობს. მაგრამ თუ შევხედავ ღირებულებით თვალსაზრისით, ხო? Ეგრე ცხოველებს გეცოდება, ადამიანებს სახლის წევრი სახლი უყდებათ, გლოვობენ ხოლმე. ბუნებრივია, იმიტომ რომ ყვავილის კაცო ხო ეხა სახში გასული ვიყავი, არ ვიყავი სახში ეს დღეები და მომიწია სახში რომ დავბრუნდი რა, ოჯახში დავბრუნდი. Ყვავილი რა და ეს ყვავილი ისევ არის, ყვავილები არ აქვს და ვეკითხები მეუღლეს რა არის. Ay arvutsiyo ra ese igi tsqals daaskhavo qdebao tsqals daaklepo qdebao da ra gauketo arvutsiyo da es qavilebi agar ari kho anu qavilis getsoda met gadaagde metki da ravi egebe rame echvelos anu ragats titkmis qutaria egebe rame echvelos anu qavili getsodeba tskhoveli getsodeba kho mevitsi vtkvat tsvina mamemtan qitkhulobt ერთი ბერი მივიდა ერთ მეორე ბერთან სტუმრა და იკუთხეში დაინახა რომ განდეგილი ბერი იყო რა და განდეგილი ეს განმარტოების ეს ბერობა კი არ არის ეს ბერობაზე რაღაც აღმატებული მონაც ფენომენია რომელიც უბრალოდ ბერობას არ მარტო ბერობას არ ნიშნავს განდეგილობა სხვა ღვაწლია ადამიანი ფაქტორად სულ მარტო ცხოვრობს და ღმერთთან დიალოგში იმყოფება და ეს ძალიან საშიში ღვაწლია სხვათა შორის ერთ ეშმაკიც ესეთებს განსაკუთრებულად მსაკურობით განსაკუთრებული მსაკურობით ეუძვის ხო და
კუთხეში ობობის ქსელები და ობობები იყვნენ და მამა ეს თუ და ხცოვანი იყო და ეს ახალგაზრდა იყო ეს სტუმარი და დაგილაგებო მამო არა არა ხელი არ მოკიდო ეს ჩემი ძმები არიან ჩემი ძმები არიან ანუ გესმით როგორი დამოკიდებული ობობა რა ძმა არის მაგრამ აი ობობაც კი უყვარს იმ ადამიანს ხო ზვირფასია და ახლა ვარსაბ თათქარიძე მით უმეტეს შეგეცოდება და მაგრამ ღირებულებით თვალსაზრისით თუ შეხედავთ ხო რამდენი ხანი ისოცხლებდა ვარსაბ თათქარიძე რა მნიშვნელობა აქვს გადავხედოთ ისტორიას დავით აღმაშენებელმა სადღაც 53 წელი იცოცხლა და ახლობით ამდენივე თამარ მეფემ და ბასილი დიდმა 59 წელი იცოცხლა და ნუ თუ ქრისტიანობას გვერდზე გადავდებთ და თქვათ მსოფლიო ისტორიას გადავხედავთ მაკედონელმა 32 წელი იცოცხლა მაგრამ ესე იგი უზარმაზარი ბერძნულ ენოვანი იმპერია შექმნა და კულტურულ ექსპანსიას შეუწყო ხელი, რომელმაც მეორე უდიდესი როლი შეასრულა ქრისტიანულ მისიონერობაში. ანუ 32 წელი რა, 32 საქართველოსში 32 წლისინ ჯერ კიდევ ბილიჟაზე დგანან და საკუთარი პირად ცხოვრება ვერ მოუწყიათ ადამიანებს. ანუ გესმით, ამ დროს ამან ეპოქა იმას უბრალოდ დამპყრობელი კი არისო, ეს არისტოტელეს გაზრდილი იყო. და შესაბამისად იმისი იმპერი მის მიერ იმპერიის შექმნა ეს იყო იდეური რაღაც იდეის განხორციელება იყო კიდევ იმერ რომელსაც უდიდესი როლი შეასრულა ზოგადად აი ის სამყარო რომელსაც ჩვენ თანამედროვე ცივილიზაციას უწოდებთ რომელიც არის თელრიგირებულებების დაყდნობილი რომელიც ქრისტიანული ფასეულობებია აი ამ ყველაფერს თავის დროზე ხელი შეუწყო ესე იგი მაკედონელებმა და 32 წლის გარდაიცვალა წარმოგიდგენიათ ხო და არის ხალხი რომელიც 90-100 წლის გვერდთან ითხანს ასოცხლოს მაგრამ არაფერი არ შეუქმნიათ ანუ ადამიანური სიცოცხლე არ გაიზომება მისი ბიოლოგიური ყოფიერების ხანგრძლივობით არამედ რასაც წეგან მომობდი არის რაღაცა ცნობიერი რომელიც ამ ბიოლოგიურ სიცოცხლეზე აღმატებულია და რა თქმა უნდა ეხლა ხო რომ გრიჩემნია იყო დავით აღმაშენებელი და 53 წლის მოკვდე ვიდრე იყო ლუარსაბ თათქარიძე და 99 წელი იცოცხლო სიტყვაზე ვამბობ ხო ხვდებით ანუ რაღაცა არის ადამიანში რაღაც განსაკუთრებული აი როცა ჩვენ საუბრობთ ადამიანურ სიცოცხლეზე ჩვენ სწორედ აი იმ ცნობიერს ვეხებით რა თქმა უნდა მე უკვე კითხვის ნიშანი ჩნდება თუ ეს ცნობიერი ასეთი მნიშვნელოვანია ადამიანში ნუ თუ იგი ესე იგი ნუ თუ იგი ასე მოწყოლადია და ასე შეიძლება განადგურდეს ყოფიერებასთან ერთად. აი თავარი განადგურდეს მეორე ხარისხოვან ყოფიერებასთან ერთად. ნუ თუ ადამიანი უბრალოდ კომპიუტერია, რომელშიც ჩატვირთულია რაღაცა ინფორმაცია, ხო? ადამიანი კითხვას დასვავს. იმიტომ რომ ხა კომპიუტერი ცოცხალიც არ არის და არც არაფერი არ სტკივა და არც არაფერი ღირსება არ აქვს, ხო? მაგრამ ადამიანი რაღაც საოცარი ფენომენია. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და როდესაც ჩვენ საუბრობთ სიცოცხლეზე, ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ სიცოცხლე როგორც ღირებულება, სიცოცხლე როგორც ადამიანური სიცოცხლე როგორც ღირებულება, იმ შემთხვევაში არის რეალიზებული, როდესაც ის არის პიროვნული სიცოცხლე, ანუ აბსოლუტურ უნიკალურობას ატარებს და როცა ის არის მარადიული. თუ იგი მარადიულია სიცოცხლე და თუ იგი პიროვნულია, ანუ უნიკალურია, მაშინ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იგი აბსოლუტურ ღირებულებას ატარებს. სხვა შემთხვევაში სიცოცხლე ადამიანურიც კი, რაც არ უნდა ჰუმანისტური თეორიებით ვიყოთ ესე გამსჭვალულები და თქვათ რაც არ უნდა ჰუმანისტური თეორიებით ესე იგი აღჭურვილები თქვათ ქადაგებდეთ საყოველთაო სიკეთეს მსოფლიოში მიუხედავად ამისა პიროვნული სიცოცხლე გაცილებით აღმატებულია როგორც დოსტოევსკის ერთ-ერთ რომანშია დამცირებულები და შეურაცხყოფილნი ესე ქვია ქართულად. იქ არის ესე იგი ერთი ახალგაზრდა, რომელსაც გოგონა უყვარს და ესე იგი უცებ აღმოაჩენს, რომ რაღაც იდეებით გამიშვალება, რომელსაც სხვა გოგონა ჩააგონებს, ეს არის საყოველთაო სოციალისტური იდეები, საყოველთაო ძმობა, საყოველთაო ერთობა,
საყოველთაო ბედნიერება, სიყვარული როგორც ასეთი და ამ დროს ესე იგი საერთოდ დაავიწყდება ადამიანი, რომელიც მას დიდ ხნის განმავლობაში ელოდება, ყურადღებას აღარც კი ნახულობს, გამსჭვალული არა საყოველთაო იდეებით და ასე შემდეგ და კონკრეტული ადამიანის სიყვარულს არა დააგდებს. ხო, ეს საშიშროება სხვათაშორის რელიგიურ ცხოვრებაშიც ამბობს, არსებობს, როცა ფანატიზმით შეკრულებული ადამიანი გამსჭვალული არის რა რელიგიური იდეებით და რელიგიური ცხოვრების პრაქტიკით, ავიწყდება ცხვირწინ მყოფი ადამიანი და ის პასუხისგებლობები, რომელიც მას შეიძლება ეკისროს და აკისრია კიდევაც, ეს ავიწყდება გლობალურად უყურებს და ამ დროს საოცარია ქრისტეს სიტყვები, რომ აი გლობალურზე რო სანამ პრეტენზია გვექნება, უნდა გვახსოვდეს, რომ მცირეცაშინა ერთგულება გვევალება, აი ქრისტეს სიტყვებია, მცირეცაშინა ერთგული ხარ და დიდსაზე და დაგადგენ. ხოლო თუ ეს მცირეცაშინა ერთგულება არ არის, მაშინ დიდსაზე და ვინ დაგადგინოს თქვენ, როგორც უფალი ამბობს. აი ეს არის. ამიტომ როდესაც ჩვენ საუბრობთ, ესე იგი სიცოცხლეზე, როგორც ღირებულებაზე, ეს სიცოცხლე თეოლოგიური თვალსაზრისით უნდა გავიაზროთ როგორც პიროვნული სიცოცხლე, რომელიც მარადიული უნდა იყოს. თუ სიცოცხლე არ არის პიროვნული, მას არ აქვს უნიკალურობა და ესე იგი ერთი ჭიამაია მეორე ჭიამაიასგან, კი ინდივიდუალურად ჭიამაია კი არა, ფოთოლისგან განსხვავდება, არ არსებობს ორი ერთნაირი ფოთოლი, არ არსებობს ორი ერთნაირი ესე ორნამენტი ჟირაფის ტანზე და ასე შემდეგ, ორი ერთნაირი ზებრა, რომელსაც საერთო ეს კონდეს, ესე იგი ზოლები, ანუ აბსოლუტურად ყველაფერი ეს არის განსხვავებული, მაგრამ ამაზე არ ვლაპარაკობ. ლაპარაკობ პიროვნულობაზე, რომელიც ჭეშმარიტი უნიკალურობაა, იმიტომ რომ პიროვნება ნიშნავს განსაკუთრებულ ხედვას სამყაროსი აი ამ კონკრეტული პიროვნების მიმართ. ანუ თუ სიცოცხლე არ არის პიროვნული, ამ სიცოცხლის ფასი ღირებულება თითქმის, ну, აი ცხოველის დონეზეა, შეიძლება ასე ითქვას, და ამავე დროს თუ ის არ არის მარადიული, რაც უფრო უნიკალურია სიცოცხლე, მით უფრო მეტად ტრაგიკული გახდება იგი, თუ არ არის მარადიული. იმიტომ, როდესაც ერთი არსება მეორისგან განსხვავდება ინდივიდუალური რაღაც თვისებებით, ну, რა მოხდა ახლა, ერთი ინდივიდუალური თვისებები ეს ჯგუფი გაქრა, მეორე ინდივიდუალური თვისებები ჯგუფად გადაიქცა. მე ეს გენეტიკური კოდი გამეორდება სხვაგან, როგორც ხანერად დაჯგუფდება. გესმით, ეს პრობლემა არ არის. მაგრამ ეგ არ არის დიდი პრობლემა. თუმცა მთლიანობაში მაინც ადამიანსა განადგურდება და ესეც დროებითია. მაგრამ როდესაც პიროვნული უნიკალურობა აქვს ადამიანს, როგორც ქრისტიანობა გვასწავლის, ეს პიროვნული უნიკალურობა ინდივიდუალური თვისებების მექანიკური ნაკრები არ არის, აი მასია საქმე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. პიროვნული უნიკალურობა არ დაიყვანება ინდივიდუალური თვისებების უნიკალურობაზე და მათ უნიკალურ ნარევზე. არამედ ეს არის საერთოდ ცალკე სამყარო, ხო, და რაც უფრო მეტად უნიკალურია პიროვნება, მით მეტად ტრაგიკულია, ესე იგი, მისი გაქრობა. აი აბორტის ცოდვაზე ხშირად მაგალითი მოყვას ხოლმე, რატომ არის საშნელი აბორტის ცოდვა? იმიტომ რომ თუ ადამიანი, ესე იგი, თუ ქალი აბორტს იკეთებს, თუნდაც ის ერთი უჯრედი იყოს და ორი და სამი უჯრედი პატარა, ჯერ კიდე ესე იგი ჩანასახით კი არ იყოს ჩამოყალიბებული, რადგან ყოველი ადამიანის ჩანასახი ან ესე იგი ეს პატარა, თქვათ, რამდენიმე უჯრედი ზიგოტას რო ეძახიან, ეს არის მას თავის კონკრეტულობა გააჩნია, ეს კონკრეტულობა ადამიანის შემთხვევაში, რადგან კონკრეტულობა პიროვნულია, ამიტომ ყოველი აბორტით ადამიანი დედა კლავს აბსოლუტურ უნიკალურ პიროვნებას, რომელიც აღარასოდეს აღარ გამეორდება. აი მაგალითად ბეთჰოვენი მეხუთე შვილი იყო თუ მეოთხე, დანარჩენი მისი ძმები დები ყველანი ავად იყვნენ, იმიტომ რომ მშობლები ორივეს დედას და მამას ბეთჰოვენს ქრონიკული დაავადებით ყავდათ დაავადებული უძიმესი, ამიტომ ყველა შვილი ავადმყოფი უჩდებოდათ და ზოგი ნადრევად კვდებოდა, ვინც იყო ავადმყოფი იყო და თვითონ ბეთჰოვენი თითქოს ჯამთელი დაიბადა და მერე დაყრდა, იცით, და
ნებისმიერი თანამედროვე ექიმი ეტყოდა ამ მშობლებს, რომ ისი ეს ბავშვი უნდა მოიცილოთ, იმიტომ რომ ისეთივე ამტყოფი იქნება, როგორც დანარჩენი. და თუ დაუჯერებდნენ და ბეთჰოვენს მოკლავდნენ, აღარასოდეს, აღარასოდეს, არანაირი კომბინაციით, არანაირი გენეტიკური, თქვათ, კოდით, აღარასოდეს ბეთჰოვენი აღარ გაჩნდებოდა. ეს არის პიროვნული უნიკალურობის ერთ-ერთი მაგალითი, რომ თუ როგორი გასაფრთხილებელია, მაგრამ თუ ფარადიული არ არის სიცოცხლე, რაც უფრო მეტად უნიკალურია, პიროვნება მითმეტი ტრაგიზმია და ცინიზმის სამყაროს არსებობა. ამიტომ როდესაც ქრისტიანობა მეუბნება, რომ სწორედ პიროვნული უნიკალურობა არის შენარჩუნებული ქრისტიანობაში, განსხვავებით აღმოსავლური რელიგიებისაგან, ინდუიზმში ძალიან ლამაზი იდეებია, განხრთობის იდეა ინდუიზმშიც არსებობს. და ეს არის, ну, მართლაც საოცარი ადამიანური ღმერთის ადამიანის მიერ ღმერთის ძიების საოცარი მაგალითები აქვს და საინტერესოა ამ კუთხით. რა თქმა უნდა, იგი ხშირ შემთხვევაში დემონურ ხასიათს ატარებს, იმიტომ რომ ეშმაკი არასოდეს არტოვებს ადამიანს, როცა მითუმეტეს ის ტრანსცენდენტულ სამყაროში შეჭრას ცდილობს. მაგრამ მეორე მხრივ იქ არის ძალიან საინტერესო საკითხები, მაგრამ აი ყველაზე მთავარი დაკარგულია პიროვნული უნიკალურობა, პიროვნული უნიკალურობა. და აი ქრისტიანობაში სწორედ აი ეს პიროვნული უნიკალურობის ისე როგორც ბიბლიურ რელიგიებში პიროვნული უნიკალურობის მარადიულობაზეა საუბარი, ხომ ქრისტიანობაში ეს პიროვნული უნიკალურობა ძალიან მაღალ პედესტალზე დგას, ფაქტიურად ღმერთის შვილის სტატუსს იღებს. აი ეს არის რაც მინდოდა მეთქვა თქვენთვის დღეს და დანარჩენს შემდეგ შეხვედრაზე ვისაუბრებთ უკვე. ესე იგი შემდეგ ორშაბათამდე. მადლობა. კარგად იყავით, შვილები. მადლობა, კარგად იყავით. კარგად.